გამოსავალზე თქვენი აზრი. აი ერთამ ეს ვიტყვი რა. რუსეთთან ურთიერთობა მე შემთხვევით არ წამომიღია ეს ციგნი. ჩვენ გასაგებია ამერიკის პრეზიდენტი დღემდე აცხადებს რომ რუსეთთან ურთიერთობის ახალ კურს ატარებს ნორმალიზაციას ქართული ოცნება. პირიკაშვილის სამი დღის წინანდელი ინტერვიუ საიტიდან მაგალითად ეს არ ხდება, არც კომბოსტოს, არც წვანილს, იმიტომ რომ ამისიკით არ წავსულვარ, როდესაც ჩვენ გეძახ. და აქამდე ცდებოდა? არა, აქამდე, არა, იცით რა, ყველა დრო თავისი მოჭამ. აქამდე იყო რაღაცა დიალოგი, რაღაცა თხოვნა დაწყებულიყო. დაიწყო ეს დიალოგი. და შემდეგ ეტაპზე არ გადავიდეთ. ახო, შემდგომ ეტაპზე არ გადავიდეთ. ეს რაღაცა დავამთავრებ. ხო შეიძლება რაღაცი დაიწყო, ანუ ამ წვანილით, კიტრით, ამ ავიან იმოსვლებით დაიწყო, ძალიან კარგი რამე მოხდა. შემდგომი ნაბიჯი უნდა ყოფილიყო და ბოდიშ და ერთი წუთი მომეცით. შემდგომი ნაბიჯი უნდა ყოფილიყო უკვე ურთიერთობის დალაგება და პუტინმა არაერთი განცხადება გააკეთა რომ მოდი ჩამოდი დავილაპარაკოთ. ხო, ეხა პუტინი ყავაზე და ჩაიზე არ გვეპატიჟებოდა ჩვენ. ყველა არცეთ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში და იგივე ძალ ქვეყანაში ყოფილი პრეზიდენტებს ყოფილი პრეზიდენტი არ ქვია, ქვია პრეზიდენტი. ჩვენ მე ვფიქრობ ყველა რესურსი უნდა გამოვიყენოთ რუსეთთან ურთიერთობის. იგივე ჯუმბერ პატიაშვილი რომელიც წიგნის წარმოადგენს. გასაგებია, გამოიყენოთ ყველა რესურსი. ბატონ ნიკოლოზი ადამიანი რომელთანაც აქვს ქონდა პუტინთან უშუალო ურთიერთობები, არაერთხელ შეხვედრა პუტინს. ჩვენ აი იგივე ჯუმბერ პატიაშვილი მოგცემ საშუალებას შეაჯამ დაასრულოთ აუცილებლად მათ შორის ბატონ ჯუმბერის რესურსებს ვისაუბროთ, მაგრამ ყველა რესურსი უნდა გამოვიყენოთ ჩვენ. გასაგებია, მანამდე სხვა კითხვა მაქვს. შეიძლება თქვენ არამხოლოდ აკრიტიკებთ პრინციპში ამ კრიტიკის მიზეზი რის გამოც აკრიტიკებ თქვენ ხელისუფლებას, თქვენი პოზიცია ჩვენ მოვისმინეთ. მოდი გადავიდეთ თქვენეულ ხედვაზე, რა უნდა გაკეთდეს და გამოსავალს რა შეხედავთ. პირველ რიგში კიდევ ერთი რადიკალური განცხადება მინდა მოვიტანო თქვენს მიერ გაკეთებული, რომ აუცილებელია ადამიანის საპარლამენტო არჩევნები. რატომ ფიქრობთ, რომ აუცილებელია ადამიანის საპარლამენტო არჩევნები და თქვენი აზრით რას მოგცემს დღეს ადამიანის საპარლამენტო, რას შეცვლის, რომელი პარტია აიღებს ხელისუფლებას თუ არა ქართული ოცნება? იცით რა არის, თავის დროზეც არ განცხადება გაკეთდა იმ შესახებ, რომ ეს ძალა, რომელიც ეს გუნდი, რომელიც წარდგენილი იქნა, ამას არავითარი შეხება არ ქონათ ქართულ ოცნებათან. ეს კიდევ ერთხელ მე არ არის ქართული ოცნება, ეს არის სოროსის ოცნება. ვინაიდან 2017 წელს არის დანიშნული თვითმმართველობის არჩევნები შემოდგომაზე, მე ვფიქრობ, უნდა დაინიშნოს საპარლამენტო არჩევნები, იმიტომ რომ ეს გუნდი, რომელიც არის დღეს, მიიყვანს ქვეყანას ღრმა კრიზისამდე. ანუ ოცნებამ გუნდი უნდა გამოცვალოს, მაშინ ასე შეიძლება. არა, მე იმას გეუბნები ხოლმე, მე ოცნების არც ფანკლუბის წევრი არა ვარ, ჩვენებიდან განსხვავებით, იმიტომ რომ ეხლა იმ ხალხს, რომელიც ფანკლუბზე ვსაუბრობ, ეხლა ჩუგოშვილი კი არა, ის რომ წარედგინა გიგაბოკერია, იმას ასტაშ დაუკრავდა, როგორ შეიძლება ესე წინამდეგი წავიდოთ, იმიტომ რომ ეხლა ისე გამოდის რომ ეს გიჟი სააკაშვილი თვითონ გიჟი შეძახიან, ყოფილა ტყუანი და დანარჩენი ბოკერია კუბლაშვილი და ესენი ყველა ანგელოზები ყოფილან ყიწვისის. ესე არ ხდება. მე იმას კი არ ვიზახი რომ ისე ოცნებას უნდა მივცე ხმა, მაგრამ კიდე ერთხელ ეს ხელისუფლება რომელიც ყავს ჩვენ დღეს აცდენილია გზას, მას პულსი არ უჭირავს მოსახლეობის მაჯისცემას. გამოდიან და ხალხი უკიდურესად გაჭირებულ მდგომარეობაში მდგომა ხალხს დასცინიან. მე ეს განცხადებები რომ ვიშველია, თქვენ ციტით ეს განცხადებები, მაგრამ იმის მაგივრად იყოს რეალური განცხადებები, რეალური ქმედებები, პირიქით მიდის უფრო და უფრო ხიჭატეხილობა. ამ ადამიანებს გონიათ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მართლა თვითონ მოიგეს ეს არჩევნები. ეს არჩევნები როგორც 2012 წელს, ეხლა ბიძინა ივანიშვილმა მოუგო. და ბიძინა ივანიშვილი თქვენი აზრით ამ ყველაფერს, რასაც თქვენ აკრიტიკებთ, ხედავს თუ არა და თუ ხედავს ეთანხმება თუ არა? მაშინ მე მგონია ის არ ეთანხმება, იმიტომ რომ და მაშინ რატომ არ ცვლის სიტუაციას? ბიძინა ივანიშვილი არ არის, რატომ შეცვალოს? ბიძინა ივანიშვილი არ არის პოლიტიკაში, ბიძინა ივანიშვილი არის პრემიერი, ბიძინა ივანიშვილი შეუძლია უბრალოდ პოზიციის დაფიქსირება. ის ალბათ უახლოეს ხანში ალბათ თავის პოზიციას დააფიქსირებს, იმიტომ რომ აქვს ესეთი ჩართვები მას, მაგრამ ერთი რამე უნდა ითქვას, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები იხსნის ქვეყანას იმ არეულობისგან, რომელიც იქნება აუცილებლად ქვეყანაში. მე ეს განა მიხარია და თქვენ რო საუბრობთ რომ აი კრიტიკული განცხადებები, მე არ ვარ ჩასაფრებულის პოზიციიდან, მაგრამ მე რაც ეს ხელისუფლება მოვიდა, კრიტიკული განცხადებები ეს ობიექტური რეალობა არ არის, ეს კრიტიკული განცხადება. მე აი თქვენ რო თქვით ღარიბაშვილი, მე რაც მოვიდა ეს ხელისუფლება, მე ერთი პოზიტივი არ დამინახე ამ ხელისუფლებიდან. პირიქით ჩვენ მივდივართ უკან და უკან და იგივე ღარიბაშვილის და იგივე ბიზინა ივანიშვილის ხელისუფლების დროს უამრავი წარმატებული პროექტი იყო, ქვეყანა წინ მიდიოდა. ჩვენ ახლა ვხედავთ უკან უკან მივდივართ. იგივე რუსეთთან ურთიერთობის დროს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი არის პირველი ქვეყანაში და ჩვენ ვხედავთ რომ ეს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, რომელიც ხათაშორის სააკაშვილის დროს დაიწყო, ესეც უნდა აღინიშნოს, ვერ გადაწყვეტს ქვეყანაში არსებულ პრობლემებს. იგივე მაგალითად ფინანსთა მინისტრი თუ ეკონომიკის მინისტრი ქუმსიშვილი რო საუბრობდა ბუჯა დავინახე ფულიო. იცი, ანუ ხო, იცით რა, ის ბუჯა ფული რო დაინახა, ჯერ არ ვიცი რა დაინახა მან იმ მესტიაში. მოდი ერთი გულხელ დაკრეფილმა ვთქვათ, ეხლა მე კარგად იცით ჩემი შეხედულება სააკაშვილის მიმართ და მისი პოლიტიკის მიმართ, ხო? ის მესტია, ის ტურისტული ზონები, რომელიც გაკეთდა,
და ის საკაშვილის დროს გაკეთებული იყო. ამ ადამიანებმა იმას რაღაცა ხო უნდა შემატონ არა? როლურად, როდესაც საუბრობენ რაღაცა პროცესებზე და ახტაცებით, ეს მათ აქტივში არ არის ის, რომ იმ ადამიანს ბუჯა-ბუჯა ფული ქონდა. ეს წინა ხელისუფლების აქტივში არის უფრო. ამიტომ ამ ადამიანებმა იმის მაგივრად რუსეთთან დაილაპარაკონ, ქვეყანაში არსებული კრიზისული მდგომარეობა და გამოვიდნენ. ქვეყანაში არის უკიდურესად სოციალურად მძიმე მდგომარეობა და დემოგრაფიული მდგომარეობა მძიმე არის. ბატონ ნიკო, ფაქტობრივად გასაგებია, გასაგებია. ქართველები ვართ ყველაზე უკიდურე. სამწუხაროდ ჩვენი დროც დათვლილია და შეზღუდულია. აი, ბოლოს რეზიუმის სახით თუ შეიძლება ერთი. რეზიუმის სახით რას მოგცემს ვადამდელი არჩევნები? აი, მე ამ კითხვაზე პასუხი მაინც ვერ მივიღე, ვინ გაიმარჯვებს? მაგალითად, ხვალვე ჩატარდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. რას მოგცემს და მოგცემს იმას, რომ ვინაიდან ეს ძალა, რომელიც არის ხელისუფლებაში, თავიდანვე შეცდომა იყო მათი რეალურად მოსვლა და ამაშინაც ვაცხადებდი მე. ვინაიდან ამ ხელისუფლებას და აი ამ საპარლამენტო ძალას არავითარი უნარი შეესწრო ქვეყანაში არსებული მდგომარეობა გამოასწორონ, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი იქნება თან იმდენად არ დააწუება ქვეყნის ეკონომიკას ეს არჩევნები, იმიტომ რომ ვადა კიდევ ერთხელ თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად უნდა ჩატარდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ეს ჩვენ აგვაცდენ შემდგომ დიდ გაუგებრობებს და შეიძლება ისე განვითარდეს პროცესები, რომ სარევოლუციო ფონი შეიქმნას, იმიტომ რომ დღეს არის უკიდურესად ძიმე მდგომარეობა. და გასაგებია. მე ერთ რამეს ვიტყვი, აი რუსეთთან ურთიერთობა აკავშირებით მინდა ერთი რამე ვთქვა. საქართველოს როდესაც დაპყრობილი ყავდათ მონღოლებს და არაბებს, არც ერთი მეფე არ იმას არ ამბობდა მე მონღოლებს და არაბებს არ დაველაპარაკებია. როდესაც შენ არ გაქვს საშუალება იარაღით გადაწყვეტო პრობლემა, დიალოგს არაფერი არ უჩა. და დღევანდელი ხელისუფლება რას ამბობს? არას ამბობს. ამბობს იმას, რომ ჩვენ არ დავილაპარაკებთო. თუმცა 2-3 რამდენიმე ფორმატია, სადაც საუბრობენ ერთად, სადაც საუბრობენ. ეს კვანტიზე და კიტრე ისე გამოდის, რომ ჩვენ გვაქვს რეალურად რაღაცა ესე იგი კარგი კოზირები და რაღაცა ულტიმატუმები წასაყენებელი და უფრო მონგებიან პოზიციაში რომ ვიდრე რუსეთი. თქვენი პოზიცია ბატონ ნიკოლოზი უნდა იქნას ყველა ადამიანი გამოყენებული. ყველა ადამიანი უნდა იქნას გამოყენებული, იმიტომ რომ რუსეთთან შენ რომ გაუშვებ, მაგალითად იმ ადამიანს, რომელსაც ჩუგოშვილი რომ გაუშვა რუსეთთან მოლაპარაკებაზე, რა შედეგით უნდა დაბრუნდეს? ან სიტყვაზე ევროინტეგრაციას, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე თამალ ხუროლდავა რომ გაუშვა შენ რუსეთთან მოლაპარაკებაზე, რა უნდა ჩამოიტანოს იქ? ან ჯანელიძე რო ჩავა მაგალითად ლავროვთან მოსალაპარაკებლად. არ ვიცი რა პრეტენზიები გაქვთ პიროვნულად ქალბატონ თამარ ხულორდავასთან, ბატონ ნიკოლოზ, მაგრამ თქვენი პოზიციონალები არის. თქვენი პოზიცია გასაგებია. და ეს მათ, იმიტომ რომ თამარ ხულორდავამ ქართველთა შეურაცხყოფა მიაყენა იმ განცხადებით, როდესაც მათქვა რომ ჩვენი და ნაციონალების ინტერესების საქმეა. გასაგებია, თქვენი პოზიციები გასაგებია, ჩვენი დრო